ეროვნული ფორუმის წევრი ავთანდილ დავითაძე შვილის სემაში ვაკესაბურთალოს პოლიციის უფროს გიორგი გალდავას ადანაშაულებს. პოლიტიკოსის მტკიცებით გიორგი დავითაძეს გუშინ ღამით პოლიციის უფროსი ფიზიკურად გაგარინის პოლიციის ქვეგანყოფილებაში გაუსწორდა. დაზიანებების გამო ის საავადმყოფოშიც გადაიყვანეს. ეროვნული ფორუმის წევრის განცხადებით მისი შვილი პოლიციის ქვეგანყოფილებაში მეგობრების მოსანახულებლად იყო მისული, რომლებიც დაკითხვაზე იმყოფებოდნენ, ხოლო მას შემდეგ რაც ის გიორგი გალდავა მიცნო თავის კაბინეტში აიყვანა და ფიზიკურად გაუსწორდა. მომხდარს ადვოკატი და დაზარალებულის მეგობრები ადასტურებენ ავთანდილ დავითაძემ საქმეზე გამოძიების მოთხოვნით განაცხადი გენერალურ ინსპექციაში შეიტანა ის. ასევე შინაგან საქმეთა მინისტრ გიორგი მღებრიშვილს გიორგი გალდავას თანამდებობიდან გათავისუფლებისკენ მოუწოდებს. პოლიტიკოსის მტკიცებით გალდავასაგან მსგავსი ქმედება პირველი შემთხვევა არ არის. ყოფნის პერიოდში მობრძანდა ბატონი გალდავა, რომელიც ბრძანდება ვაკესაბურთალოს პოლიციის სამართლოს უფროსი, დაინახა ჩემი შვილი, იცნობდა, იცნობს მეც პირადად, აიყვანა თავის კაბინეტში, ცემა თანდასწრებით, სამი პოლიციელის თანდასწრებით და გამოუშვა იქედან, ნაცემი, დაჟეჟილი, გაუბედურებული. გიორგი გავითაძის განცხადებით იგი გადაყვანილი იქნა საბურთალოს პოლიციის შენობაში, სადაც მას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა პოლიციელმა. გიორგი დავითაძის მიერ გაკეთებული იქნა შეტყობინება შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში. ამ ეტაპისთვის უკვე ველოდებით რას იმოქმედებს უკვე ის სტრუქტურა, რომელსაც ხელეწიფება ესეთი ტიპის საქმეების გამოძიება. პაციენტის მდგომარეობა იყო საშუალო სიმძიმის. ჩატარდა ყველა ინსტრუმენტალური გამოკვლევა, მათ შორის მუცლის ღრუს ორგანოების კვლევა ეხოსკოპიის მეშვეობით, სადაც დაზიანება არ იქნა აღმოჩენილი, ასევე გულმკერდის რენტგენოლოგიური კვლევა და თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფია, სადაც ასევე არცერთი მწვავე დაზიანება აღმოჩენილი არ იქნა. მუცლის წინა კედელზე არის ექსკორიაცია, სახეზე და ორგანიზმის სხვა ადგილებში დაზიანება გარეგანი არ აღინიშნება.